საქართველოში პირველად ტყეების ეროვნული აღრიცხვის პროცესი განხორციელდა, ჩატარდა ინვენტარიზაციაც. ეს იმას ნიშნავს, რომ უკვე არსებობს ზუსტი მაჩვენებლები და ინფორმაცია ქვეყნის ტყეებში არსებული მდგომარეობის შესახებ. ის ამ მონაცემებით საქართველოს ტერიტორიის 40%-ზე მეც ფარავს. შედეგებმა აჩვენა, რომ ჩვენი ტყეები მდიდარია ბიომრავალფეროვნებით, ხეთა სახეობებით და თუ ბუნებრივი ტყის ტიპებით. ამასთან საჭიროა გარკვეული დრო, რათა ტყეებში აღდგენილ იქნას მერქნული რესურსების მარაგი და შეინარჩუნოს ბიომრავალფეროვნება და ეკოსისტემა. ეს უზრუნველყოფს ტყეების კონსერვაციას და ხელს შეუწყობს ბუნებრივი კატასტროფების თავიდან აცილებას. საქართველოში ტყის პირველი ეროვნული აღრიცხვა გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის საზოგადოების ტექნიკური და გერმანიის მთავრობის ფინანსური მხარდაჭერით განხორციელდა. აღნიშნული მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ ქვეყანამ შეინარჩუნოს ბუნება და ამავე დროს მიიღოს ეკონომიკური სარგებელი. Ჩვენ უნდა გავაგრძელოთ ტყის სექტორის რეფორმა აქტიურად და ასევე ძალიან აქტიურად უნდა ვიმუშაოთ ტყის აღდგენის და მოვლა აღდგენის ღონისძიებების მიმართულებით. იმიტომ რომ საქართველოს ტყეებს, რომელიც ფარავს ქვეყნის ტერიტორიის დაახლოებით 40%-ზე მეტ, სჭირდება განსაკუთრებული ყურადღება და მოვლა განსაკუთრებით კლიმატური ცვლილებების ფონზე, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს რეფორმა, რომელიც ჩვენ ტყის კოდექსის მიღებით დავიწყეთ, სატყეო სექტორში გაგრძელდეს წარმატებით, შეიქმნას სატყეო მეურნეობები ქვეყნის მასშტაბით, დაინერგოს ტყის რესურსების დამზადების მდგრადი პრაქტიკა და ასევე ტყის მოვლა აღდგენის ღონისძიებებზე გაკეთდეს განსაკუთრებული აქცენტი იმისათვის, რომ ჩვენ შევინარჩუნოთ ის უნიკალური რესურსი, რასაც საქართველოს ტყეები ქვია. დავასრულეთ ქვეყნის ტყის ეროვნული აღრიცხვა, შეგვიძლია ვთქვათ, რომ რეგიონში ვართ პირველი ქვეყანა, რომელმაც მთელი ქვეყნის მასშტაბით განახორციელა ტყის ეროვნული აღრიცხვა. ჩვენ ამ აღრიცხვის შედეგებიდან გამომდინარე გვაქვს მონაცემები ტყის ხარისხობრივი და რაოდენობრივი მაჩვენებლების შესახებ და ამის ანალიზი და შემდგომი კვლევები მოგვცემს საშუალებას, რომ მივიღოთ სწორი და ეფექტური გადაწყვეტილებები. დღეს ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიებაა და ჩემთვის ძალიან სასიამოვნოა, რომ შევძელი ამ ღონისძიების გახსნა. ტყის ეროვნული აღრიცხვის პროგრამა ხორციელდება გერმანიის მთავრობის მხარდაჭერით და საერთაშორისო თანამშრომლობის საზოგადოების ტექნიკური დახმარებით. დღეს წარმოდგენილი მონაცემები საფუძველზე სამომავლოდ შესაძლებელი გახდება სწორი პოლიტიკური გადაწყვეტილებების მიღება. მადლობა მინდა გადავუხადო ყველა ქართველ ექსპერტს და გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ჩართულობისთვის.